გამარჯობათ, მე ვარ გიორგი, მინდა მოგიყვეთ ნამდვილი ამბავი. ერთი ტიპი არის და ყავს მამიდა, ხნიერი მამიდა ყავს, 60-70 წლის არის და არის გაუთხოვარი და ცხოვრობს სხვა ქალაქში ცოტა მოშორებით მისგან და ხანდახან სტუმრობს ხოლმე, ჩამოდის, ნახულობენ ერთმანეთს რაღაცა, მისვლა-მოსვლა არ აქვს და ერთი დღე არის და სტუმრობს ახლა ისევ და დახვდება ავტოსადგურზე ეს ტიპი, ჩამოყვება ეს მამიდა რაღაცა ავტობუსია თუ მარშრუტკა, რა მნიშვნელობა აქვს. დახვდება ავტოსადგურზე, რაღაც სუმკები დატვირთული რაღაცა მოდიან და სოფელში ცხოვრობენ და მოუწევთ ტაქსით წამოსვლა და ტაქსს ნახავენ ახლა და მოდიან ტაქსით და გზაში რომ მოდიან ახლა ერთი ნახევარი გზა რომ გამეიარეს და ეს ტიპი ამ ტაქსის შოფერს ეტყვის, რომ ეს ჩემი მამიდა არისო, გაუთხოვარი არისო და კი ატყობ ცოტა ხნიერიც არისო, ხო და ამბობს, რომ ქალიშვილი ვარო და მაინტერესებსო ერთი მართლა არის ქალიშვილი თუ არა, ემაქანა იმას ქენიკა დააყენე ექანა ცოტა დღეშიო და შეამოწმე ერთი ჩემი მოწმე ნამდვილად ქალიშვილი არის თუ არაო და ეს ტაქსის შოფერი კაროჩე ახტება და ახტება ეპს კადრულობო რას იძახი და მანქანიდან ჩამოყრა დააპირა და გაქცევა ამ ტაქსის შოფერმა, კაი, კაი, დაწყნარდიო, რა იყო გეხუმრებიო. არ დაგვტოვო ახლა გზაში მიმიყვანე სახლამდენო.